ეხლა რა შეიძლება ვაქცინები და ალერგია? ახლა მედიკამენტი არ არსებობს ბუნებაში და მით უმეტეს საშუალება, რომელიც პარენტერალურად, ანუ არა დასალევად, არამედ კუნთში ან ვენაში გამოიყენება, რომ მათზე არ იყოს ალერგიული რეაქცია. მსგავსი რამ უბრალოდ პლანეტაზე არ არსებობს. Აქ ლაპარაკია რისკისა და სარგებლის საწონელზე და იმ რაოდენობაზე ამ რეაქციების, რომლებიც ფიქსირდება. Დღეს საქართველოში და მთელ მსოფლიოში, სადაც ვაქცინაცია მიმდინარეობს, არის ესეთი იმუნიზაციის შემდგომი გვერდითი მოვლენების მონიტორინგი და ჩვენ ამას ვახორციელებთ და ასე ვთქვათ, მუდმივად არის ეს ინფორმაცია რა, გვერდითი მოვლენები განვითარდათ, 700,000 დოზის ადმინისტრირების შემდგომ საქართველოში სხვა ქვეყნებს ვარ გადავწყვეტ. სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, 700,000 ადმინისტრირებული ვაქცინა დოზიდან სულ გვერდითი მოვლენების, ეგრეთ წოდებული იშგამის დოკუმენტი არის 100 ადამიანთან შემოსული, მხოლოდ არის სამი ანაფილაქსიის ასე ვთქვათ შემთხვევა, რომელიც საბედნიეროდ კარგად დასრულდა, ნუ ეს ერთი შემთხვევა ჩვენ ვიცით, რომელსაც მეოთხე იკულებს ასე ვთქვათ ექსპერტიზის ბიურო და იმედია დასკვნა გვექნება. დანარჩენი შემთხვევა და უდიდესი ნაწილი ეს არის ემოცია და შიშთან საერთოდ, როდესაც მასობრივი კამპანია ტარდება, ამ დროს ხშირია ასე ვთქვათ რიგის გამო, ემოციის გამო, სადღაც უჰაერობის გამო ეგრეთ წოდებული ვაზოვაგალური, ანუ შიშით გულის წასვლით მიმდინარე რეაქციები, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ მარტივად გვარდება, ამიტომ ძირითადი რეაქციები 100-მდე თუ შეიძლება ასე ითქვას, არის მსგავსი ტიპის რეაქცია, რომელიც კეთილსაიმედო გამოსავლი დამთავრდა. ამიტომ არავის არ უნდა ეშინოდეს ამ ტიპის რეაქციის, იმიტომ რომ ყველა ბრიგადა აღჭურვილია სიცოცხლის გადამრჩენი მედიკამენტი. თუ ალერგია მაინც მოხდა, ამის პროგნოზი წინასწარ შეუძლებელია ადრენალინია, დექსამეტაზონი და მსგავსი ტიპის წამლები, ამიტომ ყველა ტრენირებას მაქსიმუმ უტარებთ. ჩვენ სხვანაირად ვაქცინაციის ბრიგადა არიწყებს მუშაობას, სადაც სანამ კი ბატონო, ბატონ ბიძინა, ერთი შეკითხვა კიდევ თუ შეიძლება, ესეც ასე ვთქვათ, ჩემი შეკითხვა არ არის, ესეც მაყურებლის შეკითხვა და მინდა რომ ეს ჩართულობა იყოს მაქსიმალურად. დეკემბერში მქონდა უსიმპტომოდ კოვიდი, გვწერს ერთ-ერთი მაყურებელი და ნუ ანტისხეულებზე ანალიზით გავიგეო და ახლა მეორე, ანუ დელტა შტამი 18 ივლისს დამიდასტურდაო. შეკითხვა არის ასეთი, როდის უნდა, რა დრო უნდა იყოს გასული, რომ აცრაზე ჩავეწერო? ხო, ეხლა ესაა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი თავს იკავს, იგივე კოლეგები და ამბობენ, რომ მე გადავიტანე ინფექცია და მაქვს ანტისხეულების ტიტრი და ამას ვაკონტროლებ მუდმივად და ამიტომ ვაქცინას არ ვიკეთებ. ეს იმდენად არასწორი მიდგომაა, იმიტომ რომ რეინფიცირების რისკი ამ ახალმა დელტა შტამმა ძველი გადატანილი ანტისხეულების მიმართ ერთნახევარჯერ რისკი გაზარდა, ამიტომ რეკომენდაცია არის ჩვენს ქვეყანაში, ასე ვთქვათ, უნივერსალური, რომ ნებისმიერი ადამიანი ინფექციის გადატანიდან 30 დღეში ექვემდებარება ვაქცინაციის პროცესს. ამიტომ თუ რაიმე სხვა ტექნიკური, ასე ვთქვათ, და სუბიექტური ხელშემშლელი ფაქტორი არ არის, გადაიტანეთ ინფექცია, გადაითვალეთ 30 დღე და შეგეძლებათ ვაქცინაციის გაკეთება.